მოგესალმებით მეგობრებო. მე დღეს ვიწერა ახალ ვიდეოს, როგორც ხედავთ. ვიდეოს სახელზე უკვე MyCoins დაემატა კიდევ ახალი კრიპტოვალუტა. როგორც ხედავთ, ამ ბოლოს რაღაც MyCoins იზრდება, იმიტომ რომ ერთ თვეში დაახლოებით ერთი თვის მასშტაბში უკვე ორი კრიპტოვალუტა დაემატეს ახალი და ეს ძალიან კარგი არის, ასე ვთქვათ, ვისაც MyCoins უყვარს და ვინც MyCoins-ის მომხარებელი არის. ეხლა დაემატეს ამჟამად Dogecoin-ი. ანუ Dogecoin-ი არის ერთ-ერთი ახალი კრიპტოვალუტა და ასე ვთქვათ, ერთ-ერთი პერსპექტიული კრიპტოვალუტა არის. მოდით ჯერ ერთი ვნახოთ კრიპტოვალუტების ასე ვთქვათ სიაში, რომელ ადგილზე არის? მე-4 ადგილზე არის სიაში. როგორც ხედავთ, 7 დღის განმავლობაში გაიზარდა 4.80, ანუ თითქმის 5%-ით და ბოლოს 4 საათში დაეცა. ანუ 5 ცენტი ღირს ახლა ამჟამად. როგორც ხედავთ, საერთო კაპიტალიზაცია ეს აქვს, რაც აღწერია ციფრები. და მოკლედ ეს Dogecoin-ი არის ახალი კრიპტოვალუტა. სულ რაღაც რამოდენიმე თვის არის, 4 თვის ალბათ დაახლოებით, როგორც ჩანს. აი, იმიტომ რომ ამის შემდეგ არ ჩანს არაფერი აქ, შეიძლება უფრო მეტიც არის, მართლა არ ვიცი, მეგობრებო, რომ მოგატყუოთ და გითხრათ, ახალი არის თუ ახალი არ იყოს. არ ვიცი მართლა. აი, ეს არის 3 თვის გრაფიკი, მეგობრებო. და აი 3 თვის გრაფიკის აქეთ აღარ ჩანს არაფერი. ანუ 3 თვეზე მეტ გრაფიკზე არ არის რა, ასე რომ ვთქვათ და ალბათ ახალი გამოსული იქნება და როგორც ხედავთ, როგორც კი გამოვიდა, მაშინ ღირდა რაღაც ცენტები, თითქმის 0-ის ტოლი იყო რა. და ეხლა არის უკვე 5 ცენტი. მოგძლებთ მეგობრებო ვიდეოს და როგორც ხედავთ, ბოლოს 3 თვის მანძილზე ძალიან გაიზარდა და მოდი ვნახოთ პროცენტულობაში ეს რამდენი არის. პროცენტულობაში მეგობრებო, აი 570%, 570% თითქმის, აი წარმოიდგინეთ, ერთი ლარი ჩაგედოთ 3 თვის წინ და ეხლა გიქნებოდა 570 ლარი არაფრის, ასე ვთქვათ, გაკეთებაში, არაფრის არ გააკეთებდით, უბრალოდ ჩარიცხავდით ერთ ლარს და გიქნებოდა 570 ლარი ამ გარეშე. პროცენტები თუ მოვაგდებოდა იქითაც აქეთაც, თქვით დაახლოებით გიქნებოდა 565 ლარი, 560 თქვით. ჩადებდით სიტყვაზე 10 ლარს, მაგრამ გიქნებოდა ეხლა 500-ზე მეტი ლარი, ანუ ვერ ხედავთ, როგორც თქვენ ხედავთ, 570%-ით გაიზარდა მეგობრებო. და ჩემი აზრით ეს იქნება ძალიან პერსპექტიული ვიდეო Dogecoin-ი და ვნახოთ რა იქნება მეგობრებო მომავალში. დავაკვირდეთ ერთად და მაინც ამ ლინკს მეგობრებო, ამ საიტის ლინკს, MyCoins-ის ლინკს, ამ ყველაფერს ლინკს აღწერაში დავტოვებ. თქვენ თვითონ შეგიძლიათ გადმოხვიდეთ და ნახოთ Dogecoin-ის გრაფიკი. და ეხლა ღირს თუ არა ყიდვა Dogecoin-ის მეგობრებო? რა თქმა უნდა ღირს, იმიტომ რომ ჯერ ეს ერთი ძალიან ასე ვთქვათ ცოტა ისაც ხქია, ცოტა ღირებულება, ძალიან ცოტა ღირს. აი თეთრებში ღირს 20 თეთრი რა არის მეგობრებო, არაფერი არ არის. და ჯერ ერთი პლუსი ეგ რომ ძალიან ცოტა ღირს, სიტყვაზე რომ ჩადოთ 10 ლარი, 20 ლარი, 30, 40 ლარი, იმდენი დანაკარგი არ გექნება სიტყვაზე რომ რამე, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგიაზე იმოქმედოს. და თუ სიტყვაზე დაკარგავთ იმ ატლარს, არაფერი არ არის. და თუ არ დაკარგავთ იმ ატლარს და ეს Dogecoin-ი ძალიან გაიზრდება, იმ ატლარს შეიძლება 5 და 10000 მართლა იშოვოთ და მეტიც შეიძლება იშოვოთ, ბევრად მეტით ან. და ასე ვთქვათ, არ არის ცუდი კრიპტოვალუტა. და მე მაგალითად გირჩევდით რომ იყიდოთ ძალიან ბევრი, მაგალითად არ ჩადოთ, იმიტომ რომ სანდო არაფერი არ არის დღეს და მაინც იყოს. აი მე 10 ლარს ჩავდებ Dogecoin-ი, მომივა 59 და რაღაც ცენტები, ხო? და დავაწვევი ყიდვას. ვიყიდოთ. ვიყიდოთ. წარმატებით ვიყიდე 10 ლარის Dogecoin-ი. როგორც ხედავთ, 20 ლარი მქონდა ბალანსზე და ეხლა დარჩა 10 ლარი. და ვნახოთ ჩვენი ყიდვა Dogecoin-ის. Dogecoin-ის ყიდვა, აი აგერ არის. ვიყიდეთ 50. რამდენი გამოდის? 50 ლარი.
ეს გადარიცხული იყო მეგობრებო, არა, ეს სხვა რაღაც არის, ეს გადარიცხული მქონდა მანამდე. მოდი გადავწვითოთ. Да, он там углубился. И два Dogecoins. Идем гетвать мегобребо. Dogecoin-и, ай, я уже мгони. Пас дауцевия, санам мне лабаракопти да уже 50 Dogecoin-и мамивида, 18000 дасула уже, да что-то мнеце. А что-то дауцевия, могрет пас да уже ам атлаши мамивида 59 ки ара да 50 Dogecoin-и. Да, როგორც ხედავთ, 50 Dogecoin-ი, 10 ლარი. Да, ასე ვთქვათ, 5 ცენტად ვიყიდე დოლარებში, რომ მიანგარიშოთ და ლარებში 19 თეთრად, რა 20 თეთრი იყო, ცოტა ნაკლები იყო. Да, ვნახოთ რა იქნება, მეგობრებო, დაველოდები. მე არ გავყიდი ამას კარტხანს, იმიტომ რომ ძალიან ცოტა და დაველოდები, ასე ვთქვათ, დიდ ინვესტიციას რა, ანუ ფასის დიდზას და ნახოთ რა იქნება, როგორც ხედავთ, ბოლო 3 თვის მანძილზე ფასი გაიზარდა 500%-ზე მეტით, 570% იყო და შეიძლება ასე ვთქვათ, მომავალშიც გაიზარდოს უფრო და უფრო მეტზე გავიდეს და გავიდეს. Да, ასე ვთქვათ, ახალი კრიპტოვალუტა არის ვერს ყიდვა, ჩემი აზრით მე გირჩევით მაგალითად რომ იყიდოთ და გქონდეთ. Да, эти 3 წელი, 4 წელი დაელოთ და მე ვნახოთ რა იქნება. Моглет мегобребо ვიდეოს ალბათ ამაზე ათი დავამთავრებ და კიდევ რამინდოდა რომ მეთქვა, რა ვიცი, მეგობრებო. მეტი ალბათ არაფერი. იმიტომ რომ, რავი. რაც სათქმელი იყო, უკვე თქვი აღსენი, ანუ გრაფიკი როგორც ხედავთ არის აღმავალი და მიდის ზემოთ. აქ რა შეიძლება რომ მოხაზოთ და რა დავინახოთ, ანუ მოხაზვით დიც ვერაფერს მოხაზავთ, ერთ იმას მოხაზავთ რომ არის ამავალი ტრენდი, მოდი აი დავხაზავ მაინც. ახალი გრაფიკი არის ჯერ და ვერაფერს ვერ მოხაზავ მაინც, ამიტომ ასე ვთქვათ დიც და როგორც ხედავთ, ანუ შესვლის წერტილებს მაგალითად დავადგენ, ანუ დავადგენ რა მოვნიშნავ, ერთი შესვლის წერტილი, მეორე შესვლის წერტილი, აი სადაც არ უნდა შესულიყავით იქნებოდეთ პლუსში, აი. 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 ახაც აგერ რომ შევსულიყავი ხო სიტყვაზე. ცოტათი არა, მაგრამ ანუ ბევრით, ანუ ბევრით არ ვიქნებოდი, მაგრამ ცოტათი მაინც ვიქნებოდი პლუსში, როგორც ხედავთ. აი, ამის მერე კიდევ გაიზარდა. აი, ამი აქედან, აი აქედან აქამდე მაინც ხომ არის, ასე ვთქვათ, ზრდა და მაინც პლუსში არის. სულ თავი და რა თქმა უნდა, რომ მეყიდა აი ამ წერტილში რომ მეყიდა. რა თქმა უნდა, უფრო მეტი მოგება იქნებოდა. მაგრამ MyCoin-ზე ახლახანს დაამატეს ეს კრიპტოვალუტა მეგობრებო და ვერ ვიყიდი მანამდე. მანამდე რომ დაემატებინათ, ასე ვთქვათ, მე აუცილებლად ვიყიდი, ჯერ იმიტომ რომ იაფი ღირს, ასე ვთქვათ, ძალიან იაფი ღირს კრიპტოვალუტებთან შედარებით და მეორე იმიტომ რომ ახალი არის და თან ზრდის პოტენციალს აქვს, როგორც ხედავთ. რა ვიცი, მეგობრებო, ეს მინდოდა სულ მეთქვა. ბიტკოინმაც ასე დაიწყო ფოტოშორის როიჭერეთ მეგობრებო, ძალიან ცენტები ღირდა და ეხლა ბიტკოინი როგორც ხედავთ უკვე აი 55000 ღირს. აი აქ 58% არის 56 თითქმისა. ეს პროცენტულობას თავის საიტი იღებს, მოკლედ, ანუ ეს ვიდეოში მაქვს, წინა ვიდეოში მეგონი ახსნი, წინა ვიდეოში ამის წინაში არა, მაგრამ სხვა ვიდეოებში მაქვს ახსნილი და მოკლედ, ანუ ბევრი რომ არ ვილაპარაკო, ეს თავისი პროცენტი არის საიტის, ანუ ასე ვთქვათ, საიტი იღებს თავის პროცენტს, რომ თქვენ გაწვით ამ კრიპტოვალუტას. მოკლედ, ამ ბიტკოინზე არის ბევრი ეს თორემ, როცა დიდ ბევრი ღირს თორემ, ისე კი არ არის ბევრი, ანუ უბრალო პატარა კრიპტოვალუტები არის იმათვის, ბევრი ცენტი არ არის, ანუ ასე ვთქვათ, პროცენტულობა არ არის ბევრი. და ეთერიუმმა, როგორც ხედავთ, მეგობრებო, დააჭარბა $2000 და წავიდა ზემოთ $2000 10 და უკვე. ანუ გემშვიდობა მებოდით მეგობრებო, მაგრამ შევყევი ვიდეოს ისევ. მოკლედ მეგობრებო, ნახვამდის დღეს ამაზე და გემშვიდობებით, როგორც ხედავთ, ვიყიდე 10 ლარის Dogecoin-ი, ანუ 50 Dogecoin-ი ვიყიდე და დაველოდები ასე ვთქვათ. ფასი ზრდას და ნახოთ რა იქნება, შეიძლება ფასი დავარდეს ცოტა მომავალში, ახლა მომავალში, მაგრამ მე მაინც არ გავყიდი ამ Dogecoin-ს და ასე ვთქვათ შევინახავ.
შევინახავ ასე თქვა უფრო და უფრო მეტი ზრდისთვის, რადგან მე მჯერა იმის რომ გაიზარდება ეს, იმიტომ რომ ძალიან ახალი კრიპტოვალუტა არის და ვიდეო გამეწყვი და მეგობრებოდა ბარემ დასასრულსაც ჩავიწე რამოდენიმე წამი და მოწმელი და მოკლედ ანუ მეგობრებო თუ კიდვა გინდათ კრიპტოვალუტის აუცილებლად Dogecoin-ი შეიყვანეთ თქვენს კრიპტოვალუტების სიაში, იმიტომ რომ ამას აქვს ზრდის დიდი პოტენცია და ჩემი აზრით გაიზრდება ზემოთ და ზემოთ დავა ახლა მომავალში. მოკლედ მეგობრებო, დღეს ამ დაგემშვიდობებით, ნახვამდის გისურვებთ, წარმატებებს.